ტურიზმის სექტორის წარმომადგენლების თქმით, რუსეთ-უკრაინის კონფლიქტის შედეგად საქართველოში მოგზაურობაზე საერთაშორისო ტურისტები უარს ამბობენ, უქმდება 40 კაციანი ჯგუფებიც და სოლო ტურებიც, თუმცა წინასწარი მოკლვევის შედეგად ვიგებთ, რომ ისრაელი რჩება აქტიურ მოგზაურებს შორის, რომლებსაც მიმდინარე მოვლენები როგორც ჩანს არაშინებთ და ასევე არაბული ქვეყნებიდან შეიმჩნევა მზარდი ტენდენციაც, როგორ ხოლო გაუქმებული ჯავშნების 80% უკრაინიდან, პოლონეთიდან და დანარჩენი ევროპული ქვეყნებიდან ფიქსირდება, როგორია სტატისტიკა და ტურიზმის სექტორის მოლოდინები, ასევე რა გავლენას ახდენს ტურიზმსა და ეკონომიკაზე რუსეთ-უკრაინის ომი და სანქციები, ვიკაშარია კომპანია BMC-ის დირექტორი და ტრენერი და ასევე ნატალია ბახტაძე საქართველოს ეკოტურიზმის ასოციაციის დამფუძნებელია და მრჩეველია ჩვენი სტუმრები. დღეს დილომშვიდობის, მადლობა თქვენი დროისთვის. ჯერ დავიწყოთ, ძალიან ბევრი სასაუბრო თემა დაგროვდა ტურიზმის სფეროში იგივე მაის მოსაზრებებიდან გამომდინარეც. დავიწყოთ ჯავშნების მიმართულებით. ვიკა თქვენი სტატუსიდან გამომდინარე გაგუჩნდა იდეა, რომ გაგვეკეთებინა რეალურად რა ტიპის სტატისტიკის მოპოვება შეძლეთ და რა ინფორმაცია გვაქვს ახლა, როგორი არის ჯავშნების გაუქმების მაჩვენებლები საქართველოში კერძო სექტორში ტურიზმის მიმართულებით. დილამშვიდობის, მივესალმები თქვენს მაყურებელს და პირველ რიგში მსურს ჩემი თანადგომა და მხარდაჭერა გამოხატო უკრაინას და არაჩვეულებრივ უკრაინულ ერს და ჩვენ ყველას, ვინც მათ გვერდებართ. სამწუხაროდ პასუხები იყო არსუ ისე დამაიმედებელი და დადებითი, თქვენც ნახავდით ალბათ, რომ 100% პასუხებიდან იყო ყველა უარყოფითი. გაუქმება მიდის ძალიან ესეთი სტაბილური, ფაქტიურად ყველაფერი გაუქმდა. შეიძლება ითქვას, რომ 100% მოთხოვნებიდან, რაც იყო ცოცხალი, აი თბილი მოთხოვნები, ხო, სადაც მიდის უკვე კომუნიკაცია დამკვეთებთან, აქედან დარჩა შეიძლება თითო 1-2 ლა ისიც მუდმივ რეჟიმში გვეკითხებიან, როგორ არის ვითარება, როგორ არის მდგომარეობა, რამე ხომ არ შეცვლილა. ჩვენ სააგენტოებს გვიწევს მუდმივ რეჟიმში, რაც ჩვენთვის ძალიან არაკომფორტულია, ფასების ცვალებადება, ანუ ბენზინის ფასი იზრდება, შესაბამისად იძულებულები ვართ გავზარდოთ სატრანსპორტო მომსახურების ფასი და ასე შემდეგ. ძალიან არასტაბილურია ეს ყველა. ნატალია, როგორი არის თქვენი შეფასება, მაინტერესებს უშუალოდ სექტორის ბაზრის, რა გავლენას მოახდენს მოკლევადი ან გრძელვადი ამ პერსპექტივაში რუსეთ-უკრაინის კონფლიქტი და აი ეს სანქციები, რომლებიც დაწესდა რუსების მიმართ, და ასევე მინდა გკითხოთ, რამდენად უსაფრთხო ვართ ქვეყანაში, როდესაც ვიგებთ ინფორმაციას, რომ 25-30 და კიდევ უფრო მეტი რუსის და ბელორუსის მოქალაქეები ჩამოდიან ჩვენს ქვეყანაში. როგორი არის კერძო სექტორის შეფასება და უშუალოდ როგორც რიგითი მოქალაქეების მდგომარეობა? კი ბატონო, ასე ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა ვიცი, ჩვენ გონი რომ ფუფუნებაა ჩვენთვის ახლა ამ ეტაპზე, ესეთ თემებზე საუბარი, როდესაც ფაქტიურად იგივე დაფარვის ზონაში ვართ საფრთხის, როგორც ის ქვეყანა, სადაც ეს აქტიურად ხდება. თავარი ამოცანა ამ შემთხვევაში არის რა, ანუ პანდემიის შემდეგ ჩვენ რაც ქონდა იყო ის, რომ ჩვენ დაგჭირდა გადაწყობა თავიდან ბოლომდე ახალ რეალობაზე, რომელიც იყო. მაშინ ძალიან ბევრი მოკვლევა გაკეთდა პანდემიის დროს, გამოჩნდა, რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია არ ქონდა. მას შემდეგ მე ისე უკვე დაიწყო, ვთქვა, სახმელეთო მიმოსვლიდან გამომდინარე, ვისაც ყველაზე უფრო უადვილდებოდა, პირველი ტურისტები ესენი იყვნენ. მოდით ესე ვთქვა, საქართველოს ტურიზმის ფონდს ყველაზე უფრო დიდი ნაწილი, რაც არის, ეს არის არაორგანიზებული ტურიზმი, რომელიც იქამდე შემოდიოდა და რომელიც რეალურად ჩვენ ამბობდით, რომ აი ტურისტები შემოდიან, ჩვენ ვხედავთ ტურისტებს, ხო? ის ორგანიზებული ნაწილი ამ შემთხვევაში უკვე ტურისტული კომპანიები, რომლებსაც ემსახურებოდნენ, მათ უკვე განაახლეს მეტნაკლებად, თქვა, ევროპულ ბაზარზე ასევე კონტაქტი და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კიდე რაც არის და რაც უნდა გავიაზროთ, ეს არის ბუნებრივია ისრაელის ბაზარი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ძალიან ბევრი ქვეყანა, ვთქვათ, ისრაელის ბაზრისთვის ჩვენ ძალიან მარტივი შემოსასვლელები ვართ. ეს არის ისტორიული ბაზარი, ძალიან დიდი ხანია ოპერირებენ ჩვენს ქვეყანაში და შესაბამისად ან მარტივი იყო მათთვისაც განახლება. რა შეეხება თვითონ არსებულ მდგომარეობას, მე მგონი ჯერ ჩვენ კიდე არ გაგვიაზრებია, რამდენად დიდი ცვლილება გვაქვს ჩვენი მიწოდების რესურსში და იმ რეალობაში, რაც გვაქვს ახლა ქვეყანაში. ანუ ჩვენი ქვეყანა, როგორც ბინების ფონდი, უკვე პირველი, ასე ვთქვათ, უძრავი ქონების აგენტებმა და სააგენტოებმა დაიწყეს ამაზე საუბარი. გვაქვს ჩვენ იმ, ვთქვათ, რაოდენობის მომსახურების შესაძლებლობა, რაც გვაქვს და გადავა თუ არა ეს იმ ტურისტულ ინფრასტრუქტურაზე, რომელიც გვაქვს. ანუ აი ეს არის ახლა საუბარი ამაზე, იმიტომ რომ ერთია, როდესაც ჩვენ გვაქვს ბინები, რომლებსაც აქირავებენ, მაგრამ ის არ უნდა გავიაზროთ უბრალოდ ის, რომ ის ბინები ზუსტად იმ Airbnb-ის ნაწილი იყო,
რომელიც ვთქვათ ასევე შედარებით იაფიან ტურისტულ სეგმენტს ემსახურებოდა, ხო? შემდეგ უკვე არის იმაზე საუბარი, ხა ესეც კვლევა ჩვენ ჯერჯერობით არ ჩაგვიტარებიანო ამ პროცესში ვარ და ტურიზმის ალიანსში ძალიან ინტენსიურად განვიხილავთ ასევე ამ საკითხებს, რომ თქვა ზაფხულის განმავლობაში ანუ რა სეგმენტი დაიფარება თვითონ აი ამ შემოსული ადამიანებს. ძალიან ბევრმა ტურისტულმა ასე თქვა ობიექტმა თქვა, რომ ისინი მზად არიან განათავსონ, ანუ სოლიდარობიდან გამომდინარე ლტოლვილები ერთი და მეორე, ასევე ვიცით უკვე შემთხვევები, რომ ვთქვათ რეგიონებში გრძელვადიანად აქირავებენ მაგალითად კოტეჯებს, მაგალითად ის რაც ადრე ტურისტული ინფრასტრუქტურა იყო. ამიტომ ჩემი აზრით იმისთვის, რომ ჩვენ ეს ცვლილება რეალურად გადავაფასოთ გარდა იმ საფრთხებისა, რომელშიც მე კომპეტენტური არ ვარ, ნამდვილად არც პოლიტიკოსი ვარ და უბრალოდ საქართველოს მოქალაქე ვარ, რომელსაც როგორც თქვენ თავისი შიშები აქვს, ვთქვათ, და თავისი მოლოდინები ხელისუფლებისგან. თავი არის, რომ აი ამ სეგმენტში ჩვენ აუცილებლად გვჭირდება ბევრად უფრო სწრაფი რეაგირება სახელმწიფო სექტორთან ერთად. ყველაზე დიდი პრობლემა მე რაც დავინახე და ჩვენ რაც დავინახეთ ალიანსში ასევე, იყო ძალიან ბევრი კითხვები კერძო სექტორიდან, სადაც კერძო სექტორი ვერ უპასუხებს, რაც არ უნდა ასოციაცია, ან რაც არ უნდა ვთქვათ ესეთი ფედერაციები. ანუ დისკომუნიკაციის ამბავი. ეს არის აი როგორი რაღაცა, მაგალითად, როდესაც იყო საუბარი იმაზე, რომ აი ძალიან ბევრი ჭორაობა მიდის, მოდით ეს ცოტა ცუდი სიტყვაა ჭორაობა, მაგრამ ესე Facebook-ზე მე ის გავიგე, გასაგებია, რომ ეს არის კომუნიკაცია, მაგრამ კიდე უფრო სერიოზული კომუნიკაცია გვჭირდება მაგალითად იგივე სახელმწიფო მხრიდან, მაგალითად. როდესაც ვთქვათ ყავს ტურისტულ ობიექტში ცხოვრობს ადამიანი, რომელიც იქნება 2-3 თვე. 3 თვის მერე გეუბნება, რომ იმას არ შეუძლია რომ გადაიხადოს საფასური ამ ბინის, ხო? იმიტომ რომ ვეღარ გამოაქვს ფული იმ ქვეყნიდან, საიდანაც არის. რა ვშვებით მერე? აი პირველი კითხვა იყო ეგ, და აი მერე რა უნდა ვქნა? აი ხა რო შემოუშვა და მერე რო ვერ გადამიხადოს, მერე რა უნდა ვქნა? ანუ ეს არ არის მარტო კერძო სექტორის გასაცემი პასუხები. შემდეგ, როდესაც იყო საუბარი იმაზე, რომ უარს ეუბნებიან, უარს მარტო რუსეთის გამო, რუსეთის მოქალაქეობის გამო არ ეუბნებოდნენ. ასევე, იმიტომ რომ გაურკვეველი სიტუაციაა. აი რო ვერ გადაიხადოს, მე რას ვაკეთებ? კი ბატონო, უარი თუთხარი მე დამსჯიან? ანუ აი რა უნდა გავაკეთოთ? აი ეს იყო ეს მარტივი კითხვები კერძო სექტორიდან, განსაკუთრებით რეგიონებიდან. და ზუსტად ეს არის, ანუ ერთხელ როგორც კოვიდის დროს იყო, ხო, გაიდლაინები. ვიცოდით, რომ აი ეს არის ამ შემთხვევაში, ასე იქცევი ამ შემთხვევაში, ასე იქცევი ამ შემთხვევაში, ასე იქცევი. კი ბატონო. აი დაახლოებით ეგეთი შეთანხმება გვჭირდება ასევე მოცემულ მდგომარეობაში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ, მიუხედავად პოლიტიკური პოზიციისა, მიუხედავად დამოკიდებულებისა, მიუხედავად ყველაფრისა, გვჭირდება ასე ვთქვათ ორიენტირი კერძო სექტორს იმისი, რომ აი ეს არის ჩვენი სახელმწიფოს პოზიცია ტურიზმის სექტორში ამა და ამ საკითხებში და მორჩა. ანუ რეალურად ეს პოზიციები არ გვაქვს და არც ამოქმედო გეგმა, ვიცი, ასე გამოდის. მე მგონი რომ ხო, ანუ ეს მკაფიო დარსად მე ყოველ შემთხვევაში არ მინახავს, ხა გუშინაც კიდევ ერთხელ გადავხედე, ვთქვათ, სად რა შეიძლება. მაგალითად არის ეგეთი ორგანიზაცია ხმა, რომელმაც თქვა, რომ თუ ისინი ვისაც ბინიდან აგდებენ, იმიტომ რომ უკვე ამაზეც დაიწყო ლაპარაკი, რომ იმიტომ რომ უფრო მეც თავაზობდნენ ბინაში, უკვე ნაქირავები ბინიდან უშვებდნენ, ვთქვათ, ხო? სტუდენტებისგან, ახლა მე ლექტორი ვარ და ვიცი, რომ ისინი, ვთქვათ, ურჩევნიათ, რომ ონლაინ დარჩნენ, იმიტომ რომ არიციან რამდენად ძვირი იქნება შემდეგ თბილისში ბინები იმისთვის, რომ ჩამოვიდნენ და ისა. ანუ ეს არის მომდევნი პრობლემები, რომელიც ეს ჩვეულებრივი რუტინა არ მაგრამ კიდევ ერთხელ, ანუ ქვეყანაში, როდესაც გაქვს რაღაც მოცემულობა და სექტორი, რომელიც სულ ზღაფავდა პანდემიის მერე, აი მართლა გადარჩენაზე და ძალიან პატარა ნაწილმა, ვთქვათ, ასე ვთქვათ, მდგრადად შეადგა ფეხი 2022-ში იმ სეგმენტისგან, რაც ქონდა, ეხლა ფაქტიურად კიდევ ახალი რყევა. აი რეალურად რას ვაკეთებთ აქ? ვიკა, მაინტერესებს თქვენი მოლოდინები როგორი არის უშუალოდ საქმიანი ტურიზმის მიმართულებით, ზაფხულის ტურისტულ სეზონთან დაკავშირებით, როგორ ფიქრობთ, რამდენად ჩამოვლენ ქვეყანაში მაღალხარჯულიანი ტურისტები და საერთოდ გყავს თუ არა ასეთი ტურისტები და ასევე მაინტერესებს ღირებულება რამდენად გაიზარდება უშუალოდ აი ამ რყევების ფონზე მომდევნო პერიოდში.
იცით რა, შემიძლია გითხრათ, რომ 22 წელი, აი ნაწილი სეგმენტისთვის საკმაოდ კარგად და აქტიურად დაიწყო. მოლოდინი იყო იმაზე უკეთესი, ვიდრე სიტყვაზე იანვარი-თებერვალი იყო. პირადად ჩემ კომპანიაზე თუ ვისაუბრებ, იმის თქმა შემიძლია, რომ 120 კორპორატი მივიღე 2 თვის მანძილზე, რაც ამ თვეებისთვის ძალიან კარგი მაჩვენებელი იყო და ოღონდ ის იყო ყველა უკრაინიდან, უკრაინულმა კომპანიებმა, უკრაინულმა ბაზარმა საკმაოდ საგრძნობლად ეტაპობრივად შეძლო რუსეთის ბაზრის ჩანაცვლება, თუ ჩვენ საუბრობთ საქმიან ტურიზმზე. გვინდა ეს თუ არ გვინდა, მოგწონს თუ არ მოგწონს, წლების მანძილზე რუსეთი წარმოადგენდა ხო 2019 წლამდე. შესაბამისად დინამიკა იყო ძალიან მზარდი და ჩვენ მქონდა ყველას კარგი პროგნოზი. თუმცა ყველანი ეს შიშის კანკალით ვიყავით, რომ ნუ უკრაინაში თუ დაიწყო ომი, აი რა გვეშველება ხო? სულ ეს კომუნიკაცია იყო ჩვენ სააგენტოებსა და ხუთვარსკვლავენ ბიზნეს ტიპის სასტუმროებს შორის. იმიტომ რომ იქაც ანალოგიური პრობლემებია. ვერ მოვასწარეთ, იცით რა, ახალი ბაზრების ათვისება და მათი პენეტრაცია, ასე ვთქვათ, ხო? არ არის საკმარისი მხოლოდ იმ ბაზრიდან sales call-ებზე ტურისტული კომპანიების შემოყვანა, რითიც, ასე ვთქვათ, ტურიზმის დეპარტამენტი ნუ თავს იწონებს და აკეთებენ, კი ბატონო, მაგრამ ესეთი ერთჯერადი რაღაცა ღონისძიებები საკმარისი არ არის იმისათვის, რომ აითვისო ახალი ბაზარი, მინიმუმ 1 წელიწადია საჭირო, ხო? ეს უნდა იყოს კომპლექსური მიდგომა, ამას უნდა მოყვებოდეს მრავალი სხვადასხვა ბიზნეს ტიპის ღონისძიება. შესაბამისად, ჩვენ არა ვართ საცალო გაყიდვა, ხო? ეს არ არის ტომარა კარტოფილით, გადი ქუჩაში და გაყიდე და ჩაანაცვლე მერე პომიდორით. არ გამოდის ასე. ერთი წელი გველოდება სრული სტაგნაცია, ამაში დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ის ბაზრები, რომელიც ასე თუ ისე შევძელით და ჩავანაცვლეთ რუსეთის დიდი წილი, ეს იყო პოლონეთი, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, ჩრდილო ევროპის ქვეყნები, უკრაინა, ბელორუსია, ეხა გაჩერებულია, ბუნებრივია, ხო? კი ბატონო, გვაქვს ახლო აღმოსავლეთის ქვეყნები, გალფის ქვეყნები, ისრაელი, თუმცა ისრაელიდან საქმიანი ტურიზმი ფაქტიურად არ მოდის. გალფის ქვეყნებიდან თუ მოდის, ამას თან ახლავს ძალიან კაფიო, ჩვენთვის სახარბიელო სპეციფიკა, ჩამოდიან აქ, ვითომ ხვდებიან სააგენტოებს, ყველა პროვაიდერს და კონტრაქტორს ეცნობიან და ხვდებიან პირადად და მე უშუალოდ მათთან მიდიან. შესაბამისად, ყველაზე დაჩაგრული რგოლი ისევ და ისევ რჩება ტურისტული სააგენტო. იმიტომ რომ სასტუმროში მაინც მიდის ის დამკვეთი, ვიღაცეები კი ბატონო ერთვებიან პროექტში, მაგრამ ჩვენ როგორც შუამავალი რგოლის სერვის პროვაიდერი ვრჩებით ისევ გაღმა. კი ბატონო. ვეღარ გავიგეთ, ანუ მარტ აი ვეთანხმები ჩემს კოლეგებს, რომ არ არსებობს ერთიანი ძლიერი კომუნიკაცია. რას ვაკეთებთ, რა ბაზრებზე? მაგალითად მოვითხოვე ამის წინათ ტურიზმის დეპარტამენტიდან ინფორმაცია, რა ბაზრებზე ფიქრობთ ეხლა რეფოკუსირებას, ხო? არის თუ არა რამე ცვლილება? მომივიდა პასუხი, რომ დიახ, ვაგრძელებთ მუშაობას ისრაელის ბაზართან და გვაქვს მოლაპარაკება ბალტიისპირეთის ჩვენ საელჩოებთან, გეგმავთ რაღაცა ღონისძიებებს. Ну, კი ბატონო, დაველოდოთ, მაგრამ ეს ბალტიისპირეთის ქვეყნები აქამდე არ იკლავდა თავს ჩამოსვლით და არ მგონია, რომ ეხა დაგვაცხრან თავს. მოდით, რეალისტურად შევხედოთ ამას ყველაფერს, ხო? ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ვიკა შარია, კომპანია BMIS DMS-ის დირექტორი და ტრენერი და ასევე ნატალია ბახტაძე, საქართველოს ეკოტურიზმის ასოციაციის თანადამფუძნებელი და მრჩეველი იყვნენ ჩვენთან ერთად.